მასშტაბისულებებს მოყვება ხოლმე თქვენ მიიღეთ თუ არა როგორც ერთმა დაინტერესებულმა მოქალაქემ და ექსპერტმა პოლიტიკის საკითხებში თქვენთვის საჭირო ინფორმაცია. პრემიერ-მინისტრს ჩვენს რეალურ პოლიტიკურ სისტემაში აქვს ძირითადად ორი ფუნქცია. ერთი ეს არის მენეჯერი იყოს, მიმდინარე პოლიტიკის წარმმართველი იყოს, პარტიის, დღეს უკვე პარტიის ლიდერის მანამდე, ასე ვთქვათ, არაფორმალური ლიდერის მიერ განსაზღვრული პოლიტიკის ფარგლებში და მეორე ფუნქცია აქვს, ერთგვარი მეხამრიდის ფუნქცია, რომ როდესაც ხალხის უკმაყოფილება გაიზრდება, შეიძლება გადააყენო პრემიერი, დაიწყო საუბარი, რომ აი ხდება განახლება, შეცვალო რამდენიმე მინისტრი მასთან ერთად და ამით ხალხს რაღაც იმედი გაუჩინო, რომ აი რაღაც სუდი თუ იყო ის ძველი პრემიერის ბრალი იყო და არა მთლიანად პოლიტიკური გუნდის. ანუ პრემიერის პოზიცია ქვეყანაში იმისთვის არსებობს, რომ ის დროდადრო შეიცვალოს და განახლების და რეფორმირების, ასე ვთქვათ, ასოციაცია შექმნას და არიდოს პასუხისმგებლობა სხვა პირებს. ასე უყურებთ თქვენ დღევანდელ რეალობას. ასეთ შთაბეჭდილება იქნება, რა თქმა უნდა, ალბათ სხვა პრეტენზიებიც ჰქონდა ბიჯანა ივანიშვილს გიორგი კვირიკაშვილის მიმართ. უკვე რამდენიმე თვეა იყო საუბარი, რომ რაღაცნაირად წყალი შეუდგა მას. როგორც ჩანს, მისი მენეჯმენტი ან მის მიერ, ასე ვთქვათ, შიდაპარტიული საკითხების მოგვარება, როგორ აგვარებდა ის შიდაპარტიულ საკითხებს, ეს ამით კმაყოფილი არ იყო ბიჯანა ივანიშვილი. ცხადია, რომ პარტიის შიგნით დაიწყო დაპირისპირებები და როგორც ჩანს, ეს დაბრალდა კვირიკაშვილს ერთგვარად, მაგრამ იმ ვითარებაში, როდესაც ეს გადადგომა მოხდა, ყოველ შემთხვევაში შთაბეჭდილება შეიქმნა იმისა, რომ ეს მან შეასრულა მეხამრიდის ფუნქცია, ანუ აშკარად აი პრაქტიკულად ბიჯანა ივანიშვილის ფორმალური დაბრუნების შემდეგ პოლიტიკაში აპრილის ბოლოდან მაისის განმავლობაში და ივნისის პირველ ნახევარში ჩვენ ვიხილეთ განსაკუთრებით ფართო საპროტესტო გამოსვლები, აშკარად გამოჩნდა, რომ ნდობის კრიზისი აქვს ხელისუფლებას და ამ ფონზე იქნა მიღებული ეს გადაწყვეტილება. თუ პარალელი იქნა მიღებული ბატონგია, მაგრამ ამის გამო თუ იქნა, იმიტომ რომ ეს ძალიან ბუნდოვანია. ეს ალბათ გამოაჩენს ყველაფერს კარგად ის თუ ვინ შეიცვლება მთავრობაში. თუ ის მინისტრები, ვისთანაც არის ეს პროტესტი ასოცირებული ირიბად, ისინი არ წავლენ, ეს ნიშნავს, რომ ეს უბრალოდ მიზეზად იქნა გამოყენებული. სწორია ასე მსჯელობა ამ ლოგიკას ეთანხმები? როდესაც ჩვენ ვიცით, რომ რეალურად გადაწყვეტილებას იღებს ბიჯანა ივანიშვილი, ჩვენ მხოლოდ შეიძლება ვივარაუდოთ რა არის ნამდვილი მიზეზი. პარტიის წარმომადგენლები, ბატონმა ზაქარიამაც აღნიშნა ეს ყოველ შემთხვევაში იმიზეზებენ თუ მიუთითებენ ხალხის უკმაყოფილებაზე, როგორც ერთ-ერთ მიზეზზე. შესაბამისად, ყოველ შემთხვევაში მათ როგორც მინიმუმი უნდათ გამოიყენონ პრემიერის შეცვლა იმისათვის, რომ ეს ხალხის უკმაყოფილება რაღაცნაირად შეამცირონ, მაგრამ ჩვენ არ ვიცი და მე არ ვიცი ყოველ შემთხვევაში ბიჯანა ივანიშვილის თავში რომელ მიზეზს ჰქონდა მეტი წონა. ყოველ შემთხვევაში შეიძლება ის ისედაც აპირებდა კვირიკაშვილის გადაყენებას, მაგრამ ახლა ამ მომენტში ამ გადაყენებამ შეიძინა აი ამ მეხამრიდის ფუნქციაც. ბატონგია, თქვენ სრულიად დარწმუნებული ხართ, რომ განწყობებს გუნდში ივანიშვილი ქმნის, ტონის მიმცემია ის განწყობების, იმიტომ რომ მისი უარყოფითი დამოკიდებულების კვალდაკვალ უმრავლესობის გუნდიც ასევე განეწყო პრემიერის მიმართ, უკვე ყოფილი პრემიერის მიმართ და ისინიც კი ვინც გუშინ მას უდიდესი წარმატების ავტორად მიიჩნევდნენ, აი წასვლის წინ დღეებში ან წინ ან მეორე დღეს კრიტიკით გამოირჩეოდნენ მოქმედი პრემიერის მიმართ. მე მგონი ეს ზოგადი სურათიდან ჩანს, არა მხოლოდ კვირიკაშვილის გადადგომის რაღაც დეტალებიდან. კვირიკაშვილმა ღიად თქვა, განსხვავებით მისი წინამორბედი წასული პრემიერისგან ღარიბაშვილისგან, რომ მისი ძირითადი მიზეზი იყო მისი წასვლის სწორედ პარტიის ხელმძღვანელთან ასთა სხვადასხვაობა, ანუ პრაქტიკულად გვითხრა, რომ ბიჯანა ივანიშვილის მოთხოვნით წავიდა, ასე შეგვიძლია ვთარგმნოთ ეს ნათქვამი
ну ეს არ გამორიცხავს იმას, რომ გუნდის რაღაც ნაწილიც უკმაყოფილო იყო მისი პრემიერობით, ნებისმიერი მეფის კარზე არის ინტრიგები და ბიძინა ივანიშვილის კარზეც არის ინტრიგები, ვიღაცას მოსწონდა კვირიკაშვილი, ვიღაცას არ მოსწონდა, ვიღაცას უნდოდა მისი დამხობა, ასე ვთქვათ, მაგრამ საბოლოო გადაწყვეტილება, რომ ივანიშვილს ეკუთვნის, მე მგონი ეს სრულიად ცხადია. ბატონ გია, პრინციპი, რითაც იქნა შერჩეული, კი მეხამრიც უწოდებთ, მაგრამ ბოლო კითხვა მაქვს ასეთი. ამის მიუხედავად ის ქვეყნის ლიდერია. არამხოლოდ ეს არ არის საპრეზიდენტო რესპუბლიკის პრემიერი, ეს არის საპარლამენტო რესპუბლიკის პრემიერი, რომელიც გაცილებით სხვა მნიშვნელობას ძენს ამ პოზიციას ქვეყანაში. რა პრინციპით შეირჩა ოცნების მეოთხე პრემიერი? ну, თქვენ რაც თქვით, ეს სწორია კონსტიტუციურად, რა თქმა უნდა, ასე კონსტიტუცია მოითხოვს, რომ ასე იყოს, ანუ უმაღლესი თანამდებობის პირი იყოს პრემიერი, მაგრამ ну რეალურად პრემიერი, არც ერთი პრემიერი არ ყოფილა უმაღლესი პოლიტიკური ლიდერი, ყველა გულისხმობდა ამას და ან პირდაპირ ან ირიბად ამბობდნენ მათ შორის. პირდაპირ არ ამბობდნენ, მაგრამ ირიბად ამბობდნენ ამას ქართული ოცნების წარმომადგენლებიც, რომ საბოლოო გადაწყვეტილების მიმღები არის ბიძინა ივანიშვილი, ხოლო პრემიერი არის მენეჯერი, რომელსაც ну პრაქტიკულად ნიშნავს ბიძინა ივანიშვილი. ასე რომ მისი თვისებები, რითაც ну ის არჩევს პრემიერს არის როგორც ჩანს, ну მენეჯერული თვისებები რაღაცნაირი, ანუ მას იმედი აქვს, რომ ის ასე ვთქვათ, ყოველდღიური მმართველობის საქმეს გაუძღვება, მაგრამ მეორე მხრივ ერთგულება და ამ ერთგულებაში როგორც ჩანს იგულისხმება, ну ზედმეტი საკუთარი პოლიტიკური ამბიციის არ ქონა. ну არც ერთი ეს ფიგურა არ იყო პოლიტიკურად მნიშვნელოვანი, საკუთარი პოლიტიკური პროფილის და სახის მქონე, მანამდე, სანამდე პრემიერი იყო და პრემიერობის დროსაც მაინც და მაინც, ასე ვთქვათ, დამოუკიდებელი აზროვნებით, ინიციატივებით არ გამოირჩეოდა. მე ვგულისხმობ წინა ორ პრემიერს. ну არც მამუკა ბახტაძეს საერთოდ ნაკლებად ვიცნობთ, როგორც ლიდერს, მაგრამ ну როგორც ჩანს, რაღაც მიზეზების გამო ну ამ ეტაპზე ბიძინა ივანიშვილი მას ენდობა და ჩათვალა რომ ეს ორი რამე, რაც თქვი, ყველაზე კარგად არის მასში შეხამებული, ანუ შეუძლია მიმდინარე საქმეების გაძღოლა, მაგრამ პრობლემებს, პოლიტიკურ პრობლემებს არ შექმნის ზედმეტი ამბიციურობით. ხო, ისე ახალგაზრდა კაცია და ისე გოროზად გამოიყურება, შესაძლოა სადმე ამ ამბიციებიც ჰქონდეს. ну ამბიციები ისეთი რამეა, რომ ადამიანს გაეღვიძება პრემიერ-მინისტრი რო დაერქმევა, ძალაუნებურად გაეღვიძება ამბიციები, ასე რომ ну ნახოთ რა თქმა უნდა როგორ წარიმართება ბატონი მამუკას კარიერა, მაგრამ დავინახეთ რომ 3 წლამდე ვერც ერთმა პრემიერმა ვერ გაძლო. გასაგებია. დიდი მადლობა. დიდი მადლობა გიანოდიას რეკლამის შემდეგ ჩვენ სოფო ხორგუანს მოусმენთ და